ეშმაკი გვათამაშებს სანამ ვერ ვაზროვნებთ. ნარკოტიკისკენ რატომ იდის ადამიანი? ჩვეულებრივი გაუცხოება, დამძიმება, როგორც მე წავედი აღმოსავლური ფილოსოფიისკენ ან ფსიქოლოგიისკენ, ისე მიდის ადამიანი ნარკოტიკისკენ. ყველას ერთი გაქანება ბოლოს და ბოლოს და მასშტაბი არ აქვს შინაგანი, ხო? ანუ რაღაცას გაურბის ადამიანი, რაღაც ქაოსი აქვს, რაღაცის დაალაგება უნდა და ვაძლევთ კი საშუალებას, რომ ამაში გაერკვეს. აი ციხეში რო ჩასვავ ნარკოტიკისთვის ადამიანს, რა მერე, რა იცვლება? ანუ გამოდის, რომ შენ როგორც სახელმწიფოს, შენი მოქალაქე საერთოდ არ გაინტერესებს. აბსოლუტურად არ გაღელვებს და ეს კიდე დამახასიათებელია სწორედ არქაული საზოგადოებისთვის. აი რა უაზროთაც ვიყავით ათეისტები, ისე უაზროთ ვართ ახლა რელიგიები. სად იგრძნობა რელიგიურობა? დავანებოთ რომელიმ რელიგიას თავი. რელიგიურობა არის რაღაცა მორალის ათნობა, სიყვარული გაგება. აი სად იგრძნობა? აი ესე ადამიანებს ერთმანეთის ძულდეთ, აგროს ძულდეთ, მე არ ვიცი, არ მიგულება სხვა ქვეყნებს.